ჭიართურაში შეიქმნა საკმაოდ ძიმე ვითარება, აქედან გამომდინარე მე და რამოდენიმე დეპუტატი გამოვალთ ინიციატივით, რომ დავიბაროთ პარლამენტში დროებითი მართველი, რომელიც დღეს არის დანიშნული სახელმწიფოს მიერ. გამომდინარე იქიდან, რომ უკვე ეს არის კრიზისული სიტუაცია, საიდანაც მხოლოდ და მხოლოდ თქვათ, ესე იგი, დრო ვერ გამოგვიყვანს, არამედ გამოგვიყვანს უფრო ცივგონებაზე გადაწყვეტილების მიღება და აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა, რომ შესაბამისად უკეთ გავერკვეთ ვითარებაში პირველი და შემდგომ, რადგან ეს არის სახელმწიფო მართველი, აქედან გამომდინარე პარლამენტიც, როგორც წარმომადგენლებითი ორგანო, რა თქმა უნდა, დაინტერესებული უნდა იყოს ამ საკითხით და უპირველეს ყოვლისა, რადგან სახელმწიფოს მიერ წარგზავნილია იქ შესაბამისად მენეჯერი, რომელსაც სიტუაცია უნდა შეეცვალა სიკეთისკენ, მაგრამ სამწუხაროდ, როგორც ჩანს, ამას ადგილი არ აქვს და ეს იწვევს შესაბამისად უკმაყოფილებას იქ თანამშრომლების, ამიტომ გვინდა მოვისმინოთ მისი პოზიცია. იმიტომ რომ გუშინ გაჟღერდა ესეთი რაღაცა, რომ თითქოს ეს გაფიცვა არის უსამართლო. ზოგადად უსამართლო გაფიცვა არ არსებობს, ეგ არის ტყუილი ნონსენსია, რომ გაფიცვა არის უსამართლო. გაფიცვა არის მშრომელების ხელში ერთადერთი იარაღი, რომ შესაბამისად მათ ელემენტარულად იმ პირობებს მიაღწიონ, რომელი პირობების უბრალოდ მათი გადარჩენისთვის არის საჭირო საქართველოში, ხო? არა თუ რაღაცა კეთილდღეობისთვის და კარგი ცხოვრებისთვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაინტერესებს რა ვითარება, რა ეკონომიკური, ესე იგი, ვითარება ზოგადად თვითონ საწარმოში, რა როგორია მოგება ამ შემთხვევაში, როგორია მისი წარმატება, რომ შესაბამისად გავიგოთ, თქვა, ეს მოთხოვნები, რომელიც დადგა, არის თუ არა შესაბამისობაში იმ ვითარებასთან, იმ ეკონომიკურ ვითარებასთან, რა ეკონომიკური ვითარებაც აქვს ამ შემთხვევაში საწარმოს, ხო? იმიტომ რომ ჩემი ინფორმაციით, ჯერ ვახტურ სისტემაზე გადასვლა და შემდგომ კიდევ პირობებმა, რომელიც იქ არის შექმნილი და ხელფასებმა, რომელიც არის ახლა გულწრფელად რა თქვა, ძალიან დაბალი, გამომდინარე იქიდან, რომ ესე იგი მარტო კარგად რო დავთვალოთ საარსებო მინიმუმი, საარსებო მინიმუმი გამოდის 340 ლარი და ადამიანები, როდესაც მუშაობენ ესე ძიმე პირობებში, მათ შესაბამისად ამაზე ბევრად უფრო მაღალი ანაზღაურება უნდა კონდეთ, ხო? ამიტომ ძალიან საინტერესო იქნება მისი პოზიცია ზოგადად და გსურს, რომ ის მოვიდეს პარლამენტში და შესაბამისად გააკეთოს ანგარიში ამასთან დაკავშირებით. როდის წარიდგა ამ ინიციატივას? დღესვე შევაგროვებთ ხელმოწერებს, გავუგზავნით მას და იმედია, რომ ესე იგი გამოხმაურება იქნება, იმიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რა თქმა უნდა, ეს არ არის ესე იგი როგორ გითხრათ, კარგი ზოგადად შრომითი ურთიერთობებისთვის, როდესაც შრომით ურთიერთობებში კერძო, ესე იგი, დამსაქმებელსა და დასაქმებულებს შორის სახელმწიფო ერევა, იმიტომ რომ გარკვეულ თვალსაზრისით შემდეგ ეს მთლიანად აი ამ პროცესს, გაფიცვების პროცესს და გაფიცვების პროცესის აუცილებლობას ხშირ შემთხვევაში არბილებს და აკნინებს, მაგრამ როდესაც აქ არის სახელმწიფო მართველი, ამ შემთხვევაში მე მგონი უპრიანი იქნებოდა, რომ სახელმწიფო უფრო აქტიურად ჩაერთოს და შესაბამისად, ესე იგი, პასუხი მოითხოვოს იმასთან დაკავშირებით, რატომ შეიქმნა ესეთი ვითარება. ეს კარგია ვიმ პარაცკი და რამე გიესდება ამას. აი, რამოდენიმე დეპუტატი მიერთება, მაგრამ მე მინდა რომ კიდე უფრო მეტი იყოს. კარგი, ჩვენ შეიძლება უფრო მეორე თემას მართლა იგულის ოპტიმიზაციის და ახალი პარტიების შექმნა. როგორ გადაწყდებია ამ ისტორიაზე თამარებში? არსად, ამაზე არ არის საუბარი, ზოგადად ვინ რა პარტიას აკეთებს, ჯერ გულწრფელად რო გითხრათ, მეც ვერ გავიგე, ამიტომ ყოველ შემთხვევაში მე არც ერთ პარტიაში ამ თავს არ მოვიაზრებ, ახლავე ვამბობ, იმიტომ რომ ის რა არის, პარტიების შექმნას, ესეთი პარტიები იქნებოდა და შემდეგ იშლებოდა, რაც არის ძალიან სამწუხარო, ხო? პარტიას შექმნას წირდება სხვა საფუძველი, სხვა ფუნდამენტი ზოგადად, ეს უნდა იყოს ესეთი მყარა ჩამოყალიბებული ხედვებით გაერთიანებული ადამიანების ერთობა, რომელიც არამხოლოდ რაღაცა კონკრეტულ საკითხებზე იქნება ორიენტირებული, არამედ ექნება ქვეყნის პრობლემებთან დაკავშირებით და ქვეყნის პოლიტიკასთან დაკავშირებით კომპლექსური ხედვა,
იმიტომ რომ დღეს არის გულწრფელად რომ გითხრათ კრიზისი, ეს არის უპირველეს ყოვლისა ეკონომიკური და სოციალური კრიზისი, რომელიც შემდეგ უკვე ითარგმნება სხვა კრიზისებში და ამწავებს სხვა კრიზისებს. აქედან გამომდინარე, მე გულწრფელად რომ გითხრათ ვერ ხედავ დღეს ვერცერთ პოლიტიკურ ძალას ამ შემთხვევაში, რომელიც კრიზისიდან გამოიყვანდა ამ ქვეყანას, ხო? ამიტომ პარტიები აღარ უშველის ამას. ამას უშველის თვითონ ხალხი. ეხა იქნება მთავარი ადამიანების დაორგანიზება, განსაკუთრებით ისეთ საკითხების ირგვლივ, როგორიც არის შრომა, როგორიც არის სოციალური პოლიტიკა, რომ შესაბამისად ხალხი აღარ იყოს მომლოდინე ამ პარტიების, რომლებიც აი ერთხრივ არაფერს არაკეთებენ და მეორე რაღაცა ისეთ დაპირებებს იძლევიან, რომლებიც არათუ შეუსრულებად ისინი რო შეასრულო, ბოროტება იქნება უბრალოდ ამ ქვეყანაში. ანუ ცვლილებები ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ამას ამბობ? ნებისმიერი ფორმით. არ მაინტერესებს ამ შემთხვევაში. ჩემთვის თავად იქნება თავი ჩემთვის აი რომ ხელისუფლებაში იყოს ის ზალა, რომელიც ამ კრიზისს დაძლებს. ეს არის მთავარი. ვინ იქნება ამ შემთხვევაში? არა აქ ამას მნიშვნელობა შეიძლება იყოს ახალი, რა ვიცი, გაერთიანება რომელიღაცა საზოგადოებრივი და ასე, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ეხა არის კრიზისი. ნებისმიერ ადამიანს, აი არ გინდა ქუჩაში გასვლა, ნებისმიერი ფენის, ნებისმიერი კლასის ადამიანს კითხეთ. ყველა ამბობს, რომ ქვეყანაში არის კრიზისი. იმიტომ რომ ყველას ყავს ახლობელი და ყველას ყავს ადამიანი და ამ ადამიანთა რაოდენობა ძალიან დიდია, რომლებიც უბრალოდ უკვე გადარჩენაზე ფიქრობენ. არათუ ცხოვრებაზე, არათუ პერსპექტივაზე, არათუ თვითრეალიზაციაზე და ხალხი გარბის ამ ქვეყნიდან. ეს არის ეგეთი ვითარება, თუ ყისიერად არ გამოსწორდა, ნაბიჯები არ გადაიდგა, არ ვიცი სადამდე მიდგა. პარტიასთან დაკავშირებით არავის არ აქვს მოლაპარაკებს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე მაგ ძალიან განსხვავებული ხედვა რიგ საკითხებთან დაკავშირებით. ამიტომ პარტიის ფორმატში აი ამ კრიზისიდან გამოსვლას მე ვერ ხედავ. ჯერ ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ვერ ხედავ ისეთ პარტიას, რომელმაც შეიძლება ეს ქვეყანა ამ კრიზისიდან გამოიყვანოს. გულწრფელად ვერ ხედავ. შეიძლება იყოს რაღაცა ხედვები, მაგრამ იმ პარტიებს რესურსი არ აქვს, მაგრამ იმ პარტიებს, რომელსაც რესურსი აქვს, ის პარტიები მიაქანებენ ამ ქვეყანას კიდევ უფრო უსწრულისკენ. დავით ჭიჭინაძის დეკაბრისელი ეს პარტიის მომავალი მე ვერ გეკუყურეთ. მე ნებისმიერ ჩემ კოლეგას, ვისთანაც ერთად რაღაც რიგ საკითხებზე თანამშრომლობა ქონია, უსურვებ წარმატებას ამ ქვეყნისთვის საკეთილდღეო საქმიანობაში. პირადად წარმატება, ეს არ არის ბიზნესი, რომ ვინმე წარმატება უსურვო, რომ მან რაღაცა უკეთესად იცხოვროს. ეს წარმატება ამ პოლიტიკურ ვითარებაში რამდენად შესაძლებელია მათ მიიღონ? მე არ ვიცი, ვერ გეტყვით, ვერ გეტყვით. ზირა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ყოველას თუ გულანთებულ ადამიანს ამ ქვეყნისთვის უსურებ წარმატებას ამ ქვეყნის სასიკეთოდ და საკეთილდღეოდ, მაგრამ რაც შეეხება ზოგადად რესურს, რაც შეეხება ზოგადად ხედვებს, გულწრფელად რომ გითხრათ, ნაკლებობა ამის, უბრალოდ რა. ვინც არ უნდა იყოს ეს, მართლა ნაკლებობა ამის. არ შეიძლება ყოველთვის მეტაფიზიკურ საკითხებზე ვილაპარაკოთ რა. უნდა ერთხელ და სამუდამოდ დადგეს ქვეყანაში დრო, როდესაც ჩვენ ვილაპარაკებთ მატერიალურ საკითხებზე, როგორიც არის არამხოლოდ ღირსება, რომელიც რაღაცა სხვა რაღაცებთან არის დაკავშირებული, არამედ ღირსება, რომელიც შრომასთან არის დაკავშირებული, რომელიც კეთილდღეობასთან არის დაკავშირებული. ეს ახალი პარტიები რატო არ ვილაპარაკობენ ამაზე? მათი თავი ამაცა და ის ისიც რა არის, ამას ჭირდება შეგრძნება და ამას ჭირდება ცოდნა. ცოდნა ჭირდება რა. როგორ უნდა გამოვიდეს ქვეყანა ამ კრიზისიდან? ამას შეგრძნება, ანუ რას გულ რა მიგაჩნია შენ უმთავრეს პრობლემა? თუ შენ მიგაჩნიეს უმთავრეს პრობლემად, მაშინ შესაბამისად ყურადღებას ამახვილებს შენ. ამ ორი ახალი პარტიის ლიდერებს არ აქვს შესაბამისი? ჯერ მე არ მინახავს, არ გამიგია ყოველ შემთხვევაში, რომ რომელიღაცა კონკრეტულად რაღაცა პარტიას აყალიბებს. არ მინახავს, მაგრამ ერთი ადამიანი ამას ვერ გააკეთებს, როც მოინდომოს. ამას უნდა ძალიან დიდი საზოგადოებრივი მობილიზება, მაგრამ იმ საკითხების ირგვლივ, გულწრფელად გეუბნებთ, იმ საკითხების ირგვლივ, რომელიც ადამიანებს აწუხებს. თუ გაჟღერდება მათი მხრიდან ესეთი საკითხები, შეიძლება მათ წარმატებაზე, მომავალში პოლიტიკურ წარმატებაზე ვისაუბროთ. და თუ გაჟღერდება ის ხედვები მათი მხრიდან, რომელი ხედვებიც იქნება ამ
პრობლემების ადეკვატური. მაგრამ არ ვიცი, მე ნებისმიერ ადამიანს შეიძლება თქვას, რომ მე პარტიას ვაყალიბ. Ну, არ ვიცი. შეიძლება. ეს მიანიშნებს ქართული ოცნების მიერ დაშვებულ შეცდომებზე, ძალიან დიდ შეცდომებზე, რომელიც სასამართლო ხელისუფლებასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით, ესე იგი, დაიშვა და გამწვავა აბსოლუტურად სხვა პრობლემები კიდე რომელიც ქვეყანაში იდგა და რა თქმა უნდა საწმინდელების რეაქცია იმასთან ამასთან დაკავშირებით იყო შესაბამისი ერთი რომ იყო დაბალი აქტივობა და მეორე იყო უარყოფა ზოგადად ამ შემთხვევაში ქართული ოცნებისა და მეორე რაც შეეხება შალვა შავგულიძეც შალვა შავგულიძეს რომ ცალკე დაეყენებინა კანდიდატურა და არ ყოფილიყო ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ეხლა რაც არ უნდა ვილაპარაკოთ ევროპული საქართველოს დომინირებდა თუ არ ვიცი მე ვიღაცა სხვა კიდე იმ ჯგუფიდან დამერწმუნდეთ უფრო უკეთესი შედეგი ექნებოდა ეს არ არის ანტიდემპინგური კანონი? აი ეს რომ გამიგაცო. ეს არ არის ანტიდემპინგური კანონი, მე მუშაობ სხვადასხვა ბიზნეს ასოციაციებთან, რომ დღეს არსებული დომინირებული მდგომარეობა, რომელიც სხვილ ბიზნეს გააჩნია, წვრილ და საშუალო ბიზნესთან მიმართებაში, ეს დომინირებული მდგომარეობა მოექცეს ჩარჩოებში. სხვანაირად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა არ განვითარდება. ეხლა არ მინდა ამ კანონზე ძალიან ისე დეტალურად საუბარი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მოცულობითი კანონი, რომელიც გულწრფელად რო გითხრათ, ძირეულად შეცვლის ვითარებას ქვეყანაში. ძირეულად შეცვლის. ის მუშაობა მიმდინარეობს. კი, მუშაობა მიმდინარეობს. კი. რადგან არის კომპლექსური კანონი, ამ კანონს დაჭირდება რეგულირების ზეგავლენის შეფასებაც, რომელიც იქნება მოსამზადებელი, ამიტომ ესე იგი, ამასაც დაჭირდება დრო, დაახლოებით ერთი მინიმუმ თვენახევარი მაინც დაჭირდება. იმედი მქონდა, რომ ეს მოესწრებოდა და ვიტოვებ კიდევ იმედს, რომ მოესწრება ეს თქვა აი ამ სასესიო პერიოდში, მაგრამ თუ არ მოესწრო, მაშინ გაიხსნება თუ არა შემდგომი სასესიო პერიოდი, უკვე ამ საკითხთან დაკავშირებით იქნება მსჯელო. კი, იმიტომ რომ ცირე და საშუალო ბიზნესისთვის ხელისუფლება არაფერს აკეთებს. ეს არის ტყუილი, რომ რაღაცა ფონდი შეიქმნება, რომ შეიქმნას ეს ფონდი, დაწყება კი არ უჭირს ცირე და საშუალო ბიზნესს. შემდეგ უჭირს უკვე ცხოვრება. იმიტომ რომ იხრჩებიან დიდი ბიზნესი, მათ აღჭობს. აქედან გამომდინარე, აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, თორე რაღაც ფონდი შეიქმნება და რაღაც სტარტაპს დაუფინანსებს, ეგ არაფერი არ არის. რა თქმა უნდა, ეს კონკურენცია კი არა, ეს არის პირდაპირ დომინირებული მდგომარეობის ბოროტად გამოყენება. და სანამ ეს იქნება, ვერ ამოისუნთქებს ერთ-ერთ ცირე და საშუალო ბიზნესს, ვერ ამოისუნთქებს უბრალოდ. აქედან გამომდინარე, თუ შველა გვინდა, ასე უნდა უშველოთ, თორე იქ ვიღაცას ბიზნესს რო დავაწყებინებ, მერე რა ქნას მეორე თვეს და მესამე თვეს აბრუნავი კაპიტალი რო აღარ აქვს. იმიტომ რომ აი ამ დომინირებული მდგომარეობიდან გამომდინარე ვითარებამ რო შესაბამისად მოუჭრა ყველა ზანას.